ათეული წლების წინ სოხუმზე დაწერილი სიმღერები, რომლებიც თაობებს ახსოვთ. მწერლების ბიოგრაფიებმაც არაერთი საინტერესო ფაქტი შემოინახეს. გალაკტიონი სოხუმში თვეების განმავლობაში ცხოვრობდა, ნოდარ დუმბაძე კი შთამომავლებს გულრიფშში, კუთვნილი სახლის შენარჩუნებას სთხოვდა. ახსოვს თუ არა ქართულ სასიმღერო ტრადიციას სოხუმი, ქართული ხელოვანების გამოხმაურება პრეზიდენტის გუშინდელ განცხადებაზე ნახეთ ახლა შეკადოა სიუჟეტში. შეიძლება შევიკეთე და დავკეთე არ შემოხედე მომხრე და აი მაგის სახში დავწერებს სოხუმი კი ისელ გუში გვიხუტებს. ვაჟა აზარაშვილი ასე იხსენებს თითქმის 20 წლის წინ დაწერილი კომპოზიციის შექმნის ისტორიას. ბოლო 3-ათეული წლის განმავლობაში ქართველი კომპოზიტორების მიერ აფხაზეთზე დაწერილმა სიმღერებმა თავის სპეციალურ კრებულში მოიყარა. ირმებს მისდევს ეს ცხოვრება თიარი, სოხუმი კი ისევ გუში გვიხუტებს. კომპოზიტორს ისიც ახსოვს, რომ მეოცე საუკუნის მეორე ნახევარში განსაკუთრებული მოწონება არჩილ კერესელიძის მიერ სოხუმზე დაწერილმა სიმღერამ დაიმსახურა. კერესელიძის ხონ არჩილ კერესელიძის სანაპიროზე სოხუმზე იყო ფაქტორი. დოკუმენტური ფილმი იყო. მეორე ზურაბ ანჯაფარიძე, ზურაბ ანჯაფარიძე და ზურაბ ცხილაძე. ლეგენდარული ქართველი ტენორი ზურაბ ანჯაფარიძის სიმღერა სოხუმზე იხსენებს გურამოდი შარიაც. ხოდა პატარა ბიჭობიდან მახსოვს, რომ ზურაბ ანჯაფარიძის სიმღერა იყო ასეთი, სოხუმის ნაპირს მოადგა გემი, ძალიან პოპულარული იყო ჩვენი მშობლების თაობაში ესა და ამის გარდა, ეს ქართულად დაწერილი, ამის გარდა რუსულად დაწერილებიც ბევრია და სოხუმი. Я здесь мальчишки бегал босиком. სიმღერა სოხუმზე, რომელიც რამდენიმე წლის წინ სეფას ბიჭობა ტელეკომპანია იმედის ეთერში შეასრულეს, ასევე ძველი აღმოჩნდა. თუმცა იმედის გადაცემაში აღღერების შემდეგ მივიწყებულმა სიმღერამ მეორე სიცოცხლე შეიძინა. წერალი აფხაზეთთან მიმართებაში ქართული ლიტერატურის ერთ განსაკუთრებულ მახასიათებელზეც საუბრობს. ქართულ მწერლებს ლიტერატურას, ესე იგი არავის მიმართ არ აქვს იმდენი კომპლიმენტარული სტრიქონები დაწერილი, როგორც აფხაზების მიმართ. იგივე გამზრდელი აგაგი წერეთლის, სადაც წერია, რომ ეს აფხაზური ამბავია და ამათლაც აფხაზური თქმულებაა. წერალის და კომპოზიტორი წყვებიან, რომ ქართულ ხელოვანებს აფხაზეთისადმი ყოველთვის განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა და მაგალითისათვის გალაკტიონის ერთლეს იხსენებენ, რომელიც პოეტმა სოხუმში ცხოვრების დროს დაწერა. გამარჯობა აფხაზეთო შენ.